ჩვენ უკვე მრავალი წელია ვახორციელებთ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს გარეროს გარემოსდაცვის პროგრამასთან ერთად, რომელიც შეეხება ქვეყნის მასშტაბით ბუნებრივი საფრთხეების მართვას და რა თქმა უნდა ამ პროექტის ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანი არაერთი ღონისძიება განხორციელდა, როგორც ეროვნული მეტეო სამსახურის გაძლიერების, ასევე ამინდის პროგნოზირების გაუმჯობესების მიმართულებით. დღეს ჩვენ გვაქვს შეხვედრა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან, სადაც საშუალება გვაქვს რომ ერთის მხრივ გავაცნოთ ის პროგრესი, რაც გვაქვს ბუნებრივი საფრთხეების მართვის მიმართულებით და მეორეს მხრივ თუ როგორ შეიძლება რომ გაძლიერდეს კოორდინაცია და თანამშრომლობა ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოებსა და ცენტრალური ხელისუფლების ორგანოებს შორის, როგორც ბუნებრივი საფრთხეების მართვის მიმართულებით, ასევე მოსახლეობის ინფორმირების ნაწილში. So UNDP has been working with the Green Climate Fund, the Swiss government, working with MEPA to support early warning systems, disaster risk reduction all over the country, to convert early warning systems into real action plans at community level, and to develop all of the satellite data and all of the information about hazards into real systems at municipal level. So we get actual accountabilities with local authorities, with mayors, so everybody knows what they have to do when incidents occur. გარემოსდაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრმა დღეს უმასპინძლა სათემო ფორუმს პროექტის კლიმატის ცვლილებით გამოწვეული რისკების შემცირება საქართველოში. აღნიშნული პროექტი უკვე მეოთხე წელია მიმდინარეობს და დღეს ჩვენ უმასპინძლებთ წარმომადგენლებს 45 მუნიციპალიტეტიდან. აღნიშნული პროექტი გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისათვის და იმედს ვიტოვებთ, რომ წარმატებით განხორციელდება მომავალშიც.